ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრები აჭარის სოფლის მეურნეობის სამინისტროს კორუფციულ გარიგებებსა და მოსახლეობის მოტყუებას შეადანაშაულებენ. ირაკლი ბარამიძის განცხადებით სამინისტრომ 2014 წელს 8000 ტონა დეფიკაციური ტალახი 622000 ლარად შეიძინა მაშინ, როცა ამ მომსახურების რეალური ღირებულება 80000 ლარი იყო. ბარამიძის განმარტებით აღნიშნულის შედეგად სამინისტრომ 1 ტონა ტალახში 79 ლარი გადაიხადა, ამას ემატება ის 30 ლარიც, რომელიც მათ დამატებით მოსახლეობისაგან მიიღეს. ის გამოც ჯამში უწყებას 1 ტონა ტალახის შეძენა 109 ლარი დაუჭდა. ნაციონალური მოძრაობის წევრები სამინისტროს მოსახლეობისთვის 30 ლარის დაბრუნებისაკენ მოუწოდებენ. სოფლის მეურნეობის სამინისტროში ბრალდებებს არასერიოზულსა და აბსურდულს უწოდებენ. იოსებ აბულაძის თქმით, შესყიდვის თანხა ბაზრის მოკლევის შემდეგ განისაზღვრა. ტენდერი კანონმდებლობის დაცვით ჩატარდა და ხარვეზები არც აუდიტის დასკვნაში დაფიქსირებულა. სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილემ ნაციონალური მოძრაობის წევრები არითმეტიკის არცოდნაშიც დაადანაშაულა. Რადო დაუჭდა აჭარელ ფერმერს და აჭარის მოსახლეობას ის პროდუქტი, რომლის თვითღირებულება 1 ტონაზე ადგილზე შეადგენს 10 ლარს, რადო დაუჭდა ის 79 ლარი და ამას დავამატებდით კიდე იმას, რომ მოსახლეობამ, როგორც იცით, ამ პროდუქტის მიღებაში 1 ტონაში გადაიხადა დამატებით 30 ლარი. ფუციული ეჭვის მიმტანი ტენდერი და ამას რო თავი დავანებოთ, ჩვენი მთავარი მოთხოვნა არის ის, რომ სოფლის მეურნეობის სამინისტრომ კეთილი ინებოს და დააბრუნოს ის 30 ლარი მოსახლეობაში. არასწორია დაანგაჟები, იმიტომ რომ 79 ლარი ღირს დაჭდა, დაუჭდა იმ მომწოდებელს. 79 ლარად მოუყიდა ჩვენ ფაქტიურად. 79 ლარად. 79 ლარის 30 ლარი გადაიხადა ფერმერმა და 79-ის ის დანარჩენი 49 ლარი გადაიხადა სახელმწიფომ. და ეხლა აქ არითმეტიკაშიც რაღაც გაჭირვება ეთქვა, მაგხრივაც რომ როგორ უნდა დაიანგარიშო, ეხლა აქ რა არის ნათქვამ, მესეც ვერ გაუგიათ. 79-ს ამატებენ 30-ს, რატო ამატებენ 30-ს, მე ვერ გამიგია, უნდა გამოაკლო. არა ტონა